აი მოვიდა მეგობრებო დროიმისა, რომ დაიწყოს გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. ნუ დღის პირველი საათიდან ამ დრომდე ჩვენ ერთად ვართ, მაგრამ აი ახლა უკვე ეთერშია, ცოტა დაგვიანებით ჩვენი გადაცემა, ჩემი საავტორო გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან და ასევე პირდაპირ ეთერში ვართ. გარდა იმის, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს ფან პეიჯზე რადიო არდაიდარდო და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მშვენიერი ქალბატონი, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ და ვფიქრობ მართლაც, რომ გაგიხარდებათ მისი სტუმრობა ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არდაიდარდოს ეთერში. ნინო ჩხეიძე გვესტუმრა დღეს. ნინო, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. მოგესალმები თაკო, მიხარია მეც თქვენთან სტუმრობა. მეც ასევე, იცი რა, ეხლა ვიხსენებდი და 16 წელია რაც რადიო არდაიდარდო არსებობს და მე მახსოვს, ანუ ჩვენ ფაქტურად 16 წელია ვიცნობთ ერთმანეთს. ვიცნობთ ერთმანეთს. ალბათ მე უფრო ალბათ ახალი რადიო იყო 14 წელი. ხო, ნუ სადღაც 2 წელიც იყო არდაიდარდო, რაც ნინო შემოგვიერთდა და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ შენს პოპულარიზაციას ხელი შეუწყო რადიო არდაიდარდო. მე ერთ-ერთი პირველი იყო ჩვენი ტალღა და მოდი აი წლები ვერ ვიტყოდი, ანუ ეს ამ რადიომ განაპირობა, იმიტომ რომ შენს გვერდით იყო. Ну ара стимули არ მოეცა, თუნდაც გიორგის მშვენიერაძეს შემ თელ რადიოს. და მოდი აი წლები გავიხსენოთ, ეხლა მე მინდა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი უჩვეულო, მაინც შენი სტუმრობა ჩვენს ტალღაზე რაღაცა წლების შემდეგ და საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის აი ეს პერიოდი რომ გავიხსენოთ, როცა შენ პირველად მოხვედი ჩვენთან. მე ვიყავი ლაშას გადაცემაში და მოვყევი ესის, მაგრამ ანუ კიდევ ვთქვათ, იმიტომ რომ ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, რომ ჩემთვის ძალიან ძვირფასი ეს რადიო, იმიტომ რომ თვითონ რადიო შემაყარა ამ რადიომ. შენთან ინსტაგრამზე ხარ ხო? მეთან ინსტაგრამზე ვარ კიდე. იცი რა არის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც იწყებ თითოეული ადამიანის ბიძგს, ანუ სტიმულს გააძლევს კომპლიმენტი, მხარდაჭერა და არ შემიძლია არ გამოვხატო თვითონ ამ რადიოს და თვითონ გიორგის მხარდაჭერა ჩემს მიმართ. მართლა არ ვიმღერებდი და ვერ გავბედავდი ისე საჯაროდ ჩამეწერა ამდენი სიმღერა, მაშინ არ იყო ესეთი პოპულარული თან ეს სტილი და ცოტა ბევრი ადამიანი სკეპტიკურად უყურებდა ჟან სტილს და სწორედ აი ეს ადამიანი იყო, რომელიც მოვნებდა, რომ არა, ძალიან კარგია, მსმენელები ითხოვენ ამ სიმღერას და მიდი კიდე ჩაწერე, მიდი აბა გააკეთე და მე მსმენელი, რა თქმა უნდა, არდაიდარდოს მსმენელი დღემდე ვიცნობ ზოგიერთ მათგანს და დღემდე დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ ერთგულად ჩენი სიმღერები და შენი რეპერტუარი და სიმღერა წაღვერდა თბილისში, ხო? ეს იყო, იცი რა არის, წაღვერდა თბილისში ცოტა მე იყო, თავიდან იყო სიმღერა ჩემი გმირი და ჩემი გმირი უკვე ჩარტში რომ მოხვდა, მერე უკვე გავბედე და ჩავწერე მეორე სიმღერა, ეს იყო წაღვერდა თბილისში, რომელიც უკვე ძალიან მასობრივად გახდა აქტიურად პოპულარული. გასაგებია. დღეს ესე იგი ცოცხალი შესრულებაც გვექნება ჩვენ გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და სიმღერა ჩემი ნანინა, ხომ ასია, რომელსაც ნინო გვიმღერებს და რაც თავარი ექსკლუზივი სახით დაგვიტოვებს სიმღერას ესეთი პოზიტიული სახელწოდებით, სიმღერა გულს უხარია. თუმცა სანამ ლაივს მოვისმენდეთ და ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებდეთ, მე მინდა ნინოსთან ერთად შევაჯამო ეს 2019 წელი. ახალი წელი მოდის სულ რამოდენიმე დღეში და მე მაინტერესებს, რამდენად წარმატებული იღბლიანი აღმოჩნდა შენთვის, რა პლუსები და რა მინუსები ქონდა აი ამ წელს საერთო ჯამში, როგორი წელი იყო და აქვე მოიხსენება აღმოსავლური კალენდრის მიხედვით იყო გოჭის წელი, ხო? ხომასია, ანუ რამდენად ითვალისწინებ ხოლმე და იგივე ახლა ვირთხის წელი მოდის. იცი რა გითხრა, რომ ვაკვირდები და ყურადღებას ვაქცევრისი წელია არა. ვცდილობ რომ ყველა წელი გამოვიყვანო. თუმცა რაღაც გარკვეულ რჩევებს არ ითვალისწინებ, აი რომ ბერ რაღაცა საახალწო სუფრაზე უნდა იყოს, იმიტომ რომ მოდის ეს წელი. ის სათამაშოს რაც არის, გუში მაგალითად ძალიან საყვარელი თაგუნია ვიყიდე და ხოლოდ ანუ ესე. და ფიქრობ, რომ ალბათ მეტ ნაკლებად ვცდილობ რომ გამოვიყვანო კარგი წელი. ნუ
თუ არ არის, რა თქმა უნდა, ისეთი, რასაც ჩვენ ვერ ვცვლით, ხო, რაღაც ჯანმრთელობა იქნება თუ რაღაც. Ну, მეტნაკლებად კარგი წელი, ხო? Нормальный цели, нормальный цели, ხო, მაგრამ უკეთესდელოდები, так. Мамавал წელს, ხო, 2020 წელს. ვიცით, უკვე საჩო ხვდებით ახალ წელს. აა, კი, მაგრამ არ მინდა ესე რომ თქვა, საზღვარგარეთ შევხვდები, მაქვს კონცერტი, მივდივარ ნიობენთან ერთად, დიდი შემადგენლობით და სრული პროგრამით, ასევე მოცეკვავეების შოუ მაქვს დამატებული ჩემ პროგრამაზე და 18 კაციანი ჯგუფი მივდივარ საზღვარგარეთ, მექნება ახალი წლის ღამეს კონცერტი. ანუ ახალი წლის ღამეს იქნება საზღვარგარეთ და არა საქართველოში. არა საქართველოში სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე მიყვარს საქართველოში ახალი წელი, იმიტომ რომ რაღაცა მიყვარს გაზიარება ამ სიხარულის. რაიმე ტრადიცია გაქვს აი ახალ წელს, იგივე 12 საათზე. კი, მეკვლეს თებში აუცილებლად მეკვლეს გავუშვებ. Ну, ჩემი უღლე ხლა არ ცხოვრობს საქართველოში, უკვე როცა ცხოვრობდა ყოველთვის. იყო მეკვლე გიორგი? ხო, ანუ კარგი ფეხი აქვს ესე იგი, ხო? კარგი ფეხი აქვს. კი, და რაც გიორგი არ არის საქართველოში, ერთად ხვდებით ხოლმე საზღვარგარეთ. სადაც იმყოფება იქ ანუ ერთად. სადაც ვართ ხოლმე და შესაბამისად ეს მეკვლეს ინსტიტუტი მომერღვა.